ხმის ფარგლებში პროექტის მიზანია შემოქმედებითი ნიჭით დაჯილდოებული ახალგაზრდების გამოვლენა, საკუთარი ნაშრომების წარმოდგენა, პრეზენტაცია და ყოველწლიური ბროშურის ახალი სახეების გამოცემა. წვიმდა. მოცარტმა სადღაც გონებაში შემომაძახა და მითხრა, თუ რა არის საკურველი და საოცარი იყო მისთვის წვიმის ხმის გაგონება. ღვთაება და საღამოზე წარმოადგენ როგორც პროცესის ან პოეზიის ჩემი შემოქმედების მცირე ნაწილს. ამასთან დაკავშირებით მაქვს გამოშვებული ჩემი ბროშურა, რომელსაც ჰქვია პირველი გვირილები, ეს არის ჩემი პირველი ნაბიჯი. რატო მიკვირდა წვიმის ხმა? Ну то არ მქონდა მონასმენი, მაგრამ მოცარტი რომ მოცარტი არ მწყლის საიდუმლოს ვერ მიხვდეს. მე ვერ ვიქნები გამომი ქუჩის ამჩრდილი, რადგან ვარევა, შენი ნეკრი, ძვირფასო ადამ, თუმცა ცხოვრება მიგვაჩვია ცალკე ბოდილს, დავეკარგებთ მცირე დროში ალბათ ერთმანეთს, просто ცხოვრება, ზოხედა, დიდი ლოდი, ამოდი, გავფრინე, სანამ არ ვთქვი, რომ ნეწავ, რა იქნებოდა ერთხელ.